მოკლედ მოგესალმებით პირველ რიგში. ძალიან მოკლედ და მარტივად მოგახსენებთ, რის გამოც გთხოვეთ აქ Prime Times Press კლუბში მოსვლა. მოკლედ დღეს იწყება ოფიციალურად ახალი ქართული ფილმის აუტანელი არდადეგების PR კამპანია. ეს ფილმი უკვე 1 წელია კეთდება ჩვენი კომპანიის მიერ და წელს საახალწლოდ იქნება, ესე რომ ვთქვათ, main event-ი ჩვენი ბავშვებისთვის საქართველოს ყველა კინოთეატრში დადგება. ყველაფერი მზად არის, თითქმის ყველაფერი, მოდი ესე ვიტყოდი. დღეს საღამოს გამართება ესე ცოტა ესე პომპეზურად კინოთეატრის თაველში ამ ფილმის ტრეილერის კადრს მიღმა საკმაოდ კარგი ვიდეოს და ტიზერის პრეზენტაცია, რაზეც დასწრება იქნება თავისუფალი ნებისმიერ ბავშვს, თავის შობლებთან ერთად შეუძლიათ მოვიდნენ და ნახონ ის პროდუქტი, რაც ელოდებათ 24-ში მათი, ასე რომ ვთქვათ, რაღაცა პატარ-პატარა ვიდეოები. აქვე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო კომპანია Unique Arts, რომელთა გარეშეც ეს ფილმი არ შედგებოდა უბრალოდ, ასევე Meko Studios, რომელმაც გვაჩუქა ესეთი არაჩვეულებრივი ბავშვები, რომლებმაც ძალიან დიდი წვლილი შეიტანეს იმაში, რომ ეს ფილმი გამოსულიყო ძალიან სახალისო და კარგი ბავშვებისთვის. ამიტომ ჩვენი კომპანია უკვე 2 წელი აქტიურად ყოველ ახალ წელს სთავაზობთ ქართულ მაყურებელს საბავშვო საახალწლო პროდუქტებს და ყოველ წელს ვცდილობთ, რომ გავაუნჯობესოთ და წელს საკმაოდ ისეთი დიდი და კარგი წინ გადადგმული ნაბიჯი გამოგვივიდა. ძალიან მაგარი სახალისო ფილმი შედგა, ესე რომ ვთქვა, და 24-დან იქნება უკვე ქართულ კინოთეატრებში. ეხა მე მეტი საუბრით თავს აღარ შეგაწყენთ, აგერ ჩვენი ბავშვები იტყვიან, ჩვენი სპონსორები იტყვიან, ასევე შონზო მოგახსენებს ორი სიტყვით ფილმის შესახებ თავის აზრს, რომ უფრო სწორად ჩამოუყალიბდეს ჩვენ მაყურებელს მოლოდინი 24-ისთვის. არ წარუდგენია თავისთავად, მე მინდა წარგიდგინოთ, ვის მაგივრად გავაგზავნებ საუბარს, ლაშა ჭიტაძე, კომპანია Mentesh Production-ის წარმომადგენელი, ანუ კონკრეტულად ფილმის მკეთებელი კომპანია, ახოთ Mentesh Production. აქვე რაც ინფორმაციის სახით ლაშას არ უთქვამს და მინდა მოგახსენოთ, ეს არის სპონსორები, რა თქმა უნდა Unique Arts, რომლის გარეშე მართლაც არ შედგებოდა ეს პროექტი, კიდევ გეტყვით იმ კომპანიებზე, რომლებიც არიან სპონსორები ფილმისა აუტანელი არდადეგები, ეს ახლავთ ტელეკომპანია რუსთავი 2, რადიო ფორტუნა პლუსი, კომპანია ხილიანი, კომპანია მეტრომარტი და iMovies G. მე მგონი არავინ არ გამომჩენია. რა შეეხება კონკრეტულად ჩემს დაკავებულობას ამ ფილმში, რამოდენიმე კუთხით მოხდა ჩემი ცოდნების რეალიზება ამ ფილმში და ჩართვა. პირველ რიგში Meko Studios ბავშვებმა, ყველაზე კარგმა, ასე ვთქვათ, ნაწილმა ჩვენი ფილმისა, ყველაზე ლაღმა და მხიარულმა ჩაწერა საუნდტრეკი, ანუ მუსიკალური ნაწარმოები, რომელიც კლიპად იქცევა და რომლის პრეზენტაციაც კიდე ამ პერიოდში დღეიდან 24-მდე მოხდება და ამ პროდუქტის, ამ კლიპის, უბრალოდ ამ სიმღერის ტექსტის ავტორი გახლავართ, ეს ერთი. მეორე, რაც ალბათ ისედაც გამოჩნდება 24-ში პრემიერაზე, რომ მოხვალთ, მე მონაწილეობ ამ ფილმში მსახიობის რანგში და ვარ მზარეულის როლში და ძალიან, ასე ვთქვათ, შედევრ კერძებს, ხელოვნების ნიმუშებს უმზადებთ ბავშვებს, და მე ამ ხელოვნების ნიმუშებს რაღაც მოზდით, რაღაც სხვანაირები ხდებიან და აი ბავშვებს ეცინებათ, არ გავხსნით ბოლომდე კარტებს და არ გეტყვით, თუ რა მოუვა ჩემ ხელოვნების კერძებს. ეს ალბათ საინტერესო ფილმში სანახავი იქნება და კიდევ რომ არ გამომჩეს, გეტყვით, რომ კონკრეტულად ჩემი ემოცია ფილმის კეთების პროცესში იყო ის, რომ მომეწონა რამოდენიმე ფილმში მაქს ნაცადი მსახიობის რანგში თავი და მომეწონა, თუ როგორ
მოწესრიგებულად და ყველა პუნქტი რაც საჭიროა ფილმის წარმოებისთვის მუშაობდა ზედმიწევნით სწორად და კარგად და შესაბამისად არ მიყვარს ზოგადად იმ პროდუქტების ხება სადაც მე წილი დამედია და მონაწილეობა მომიღია მაგრამ ეხლა გავაკეთებ გამორიცხვას ანუ ვიქნები ამ ფილმზე იმის თქმელი რაც სინამდვილეში ეს ფილმი არის ძალიან თბილი ძალიან ხალისიანი ყველა ასაკის მაყურებლისთვის სასიამოვნო ანუ საოჯახო კომედია ანუ ეს მიმართულება ზოგადად კინოს ყველამ კარგად ვიცით ეს ჟანრი და ყველას კიდევ ერთხელ გიწევთ რეკომენდაციას ამ შემთხვევაში მოურიდებლად იმიტომ რომ მჯერა გამომდინერე იქნა რაც აქამდე ფილმები მინახავს და კონკრეტულად ამ მიმართულების საბავშვო მიმართულების ფილმები მინახავს მჯერა რომ ტოლს არ დაუდებს ეს ფილმი მათ და მართლაც ქართულ რეალობაში და ქართულ კინობაზარზე საუკეთესო წინა საახალწლო პროდუქტი იქნება ბავშვებისთვისაც უფროსებისთვისაც ძალიან სასიამოვნო სანახავი. ჩემს პერსონაჟს ქვია ნუცა. ეს არის ძალიან განსხვავებული ადამიანი. ჩემგან განსხვავებული ადამიანი, იმიტომ რომ აი საერთოდ არ მგავს ეს პერსონაჟი და ცოტა გამიჭირდა ამ როლის შესრულება. ჩემს პერსონაჟს არ ყავს მეგობრები. არ ყავს მეგობრები, უყვარს ცხოველები. მე კიდე პირიქით, საერთოდ არ მიყვარს ცხოველები და მეშინია და კიდევ ძალიან ბევრი მეგობარი მყავს. ეს ფილმი არის მეგობრობაზე, უფრო. და დამიჯერეთ, უყურეთ, იმიტომ რომ თუ არ უყურებთ, ძალიან ბევრს გამოტოვებთ. და დამერწმუნეთ უყურეთ. ჩემ პერსონაჟს ქვია ტასო და კი, რაღაცებით მგავს. და ჩემთვის იყო ადვილი ძალიან შესასრულებელი. ძალიან ხალისიანი ფილმი გამოვა ჩემი აზრით და უყურეთ, არ გამოტოვოთ. კომედია და ყოველას გაეცინება. კიდე რა გითხრათ? ვარ ძალიან დიახ. დიახ. და ძალიან მომეწონა და კიდე ბევრჯერ მინდა რა ვითამაშო. ჩემ პერსონაჟს ქვია ბუკა. ჩემი აზრით, ჩემი პერსონაჟი მე მგავს რაღაცებით. ეს ძალიან სახალისო იყო ჩვენი გადაღების პროცესი და აი ძალიან სასაცილო იქნება ჩემი აზრით და აი ყველას გირჩევთ რომ უყურეთ, იმიტომ რომ ძალიან მაგარი ფილმია. და ძალიან მოგეწონებათ და ბევრ სიხალისებს. ჩემს პერსონაჟს ქვია გვანცა და მგავს კი, იმიტომ რომ ძალიან მოწესრიგებულია, ყველაფერს აკეთებს, რომ დაიცვას ისაც თავისია. ძალიან დადებითი ფილმია და მართლა ძალიან კარგია თუ უყურებთ, იმიტომ რომ ყველა ასაკისი ძალიან სასიამოვნოა, თბილია განწყობისთვის, სახალხო განწყობისთვის ძალიან კარგია და რაც შეეხება გადაღების პროცესს, იყო მართლა ძალიან სახალისო და რა ვიმე და кайფ მომე გამა. ძალიან კარგია. როგორ ეკავნა საფასურთან თამაშებთან ძალიან კარგი იყო, იმიტომ რომ უფრო მეტი გამოცდილი. Ну, არც ადვილი არიყო და არც რთული არიყო. უბრალოდ ძალიან მეტი გამოცდილება შევიძინეთ და ძალიან კარგი შედეგი გამოვიდა. მოგესალმებით, დიდი მადლობა მიდა გადაგიხადოთ. დღევანდელი დღე ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და მე მიხარია და მეამაყება თითეული მათგანი, იმიტომ რომ მოგეხსენებათ საქართველოსი საბავშვო პროექტებით არა ვარ განებივრებული და ასეთი პროექტები სულ უნდა იყოს, რომ მეტად და მეტად განვითარდეს საბავშვო სფერო, მეტი პროექტები შეიქმნას ბავშვებისთვის და ეს ძალიან კარგი დასტარტოა იმისთვის, რომ სხვა ბავშვები ჩვენი სტუდიის ძალიან ელოდებიან, ძალიან დიდი მოლოდინი აქვს ამ ფილმს და იმის გარდა რომ ესენი კარგი მსახიობები არიან ფილმში და მათ ეს როლი ძალიან გაითავისეს და მთელი ზაფხული თავდაუზოგავად შრომობდნენ
დღედაღამე, რასაც ქვია გაერთიანებული ქონდათ. ამას გარდა ესენი მე მიხარო მღერიან ამ ფილმში. თვითონ მომღერლები გახლავთ, ამ ბავშვებს ძალიან დიდი გამოცდილება აქვთ კონკურსების და ფესტივალების, ევროვიზიის ბავშვია თამთა, თვითონ ჩვენი ბავშვები იტალიაში ხშირად მოგზაურობდნენ კონკურსებზე და ამას გარდა ისინი მომღერლებთან ერთად გახდნენ კარგი მსახიობები და მათ გაითავისეს ეს და ამ სინთეზი ძალიან ესეთი ნაყოფიერი გამოვიდა. ამასთანავე ვიტყვი, რომ ანისთან ერთად მუშაობა, შონზოსთან ერთად, გიორგი ბახუტაშვილთან ერთად მუშაობა, ამათვის იყო ძალიან ბედნიერი წუთები და ძალიან შეცვლები დაბრუნდნენ სექტემბრის თვეში. მე ვეღარ ვცნობდი მათ და მე ნამდვილად მიხარია, რომ კარგი იქნება თუ მენთეშ პროდაქშენი ამას ამით არ გაჩერდება და განვითარება მიეცემ ამ ყველაფერს, რომ სხვა ბავშვებმაც მიიღონ მონაწილეობა და ეს ბედნიერი წუთები სხვა ბავშვებმაც გაიზიარონ და ყველა მშობელს და ყველა ბავშვს ურჩევ, რომ საახალწლო დღეებში ნამდვილად ნახონ ეს ფილმი, იმიტომ რომ თავისუფლად შემიძლია ვთქვა, რომ ასეთი ფილმი ქართულ ტელესივრცეში ჯერ არ გაკეთებულა. მადლობა. მოგესალმებით. მე ვარ უნიკარდის საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი ანა კოშაძე და უნიკარდის სახელით პირველ რიგში მინდა მადლობა გადაუხადო მენთეშ პროდაქშენს და მთელ გუნდს, ვინც ამ ფილმზე იმუშავა, იმისთვის, რომ მოგცა საშუალება წარმოგიდგინოთ ესეთი სახალისო და მე ვიტყოდი პოზიტიური ფილმი. თვითონ უნიკარდი პოზიტიურია და ვცდილობთ, რომ ჩვენ მომხმარებლებისთვის რაც შეიძლება პოზიტიურები ვიყოთ და ავტანელი არდადეგები იქნება ძალიან ძალიან პოზიტიური. ჭყალებში. პოზიტიური არა მარტო ბავშვებისთვის, არამედ უფროსებისთვისაც ეჭვიერ მეპარება. პირადად ჩემი დებიუტი შედგა ამ ფილმში და მოუთმენლად ველოდები პრემიერას მთელი ოჯახით. ბატონო, რა როლი მაქვს ბანაკის, სხვა ბანაკის, ესე ვიტყოდი, დირექტორის? ძალიან საინტერესო იყო მუშაობის პროცესიც. სახალისო, საინტერესო და ესეთი იქნება სავარაუდოდ ფილმიც. ასე რომ მიხარია, როგორც უნიკარდის წარმომადგენელს მიხარია, რომ ესეთი ფილმი ვაჩუქეთ და ჩვენ ჩართულობით გამოდის და პირადად მეც ძალიან ველოდები და მიხარია. დიდი მადლობა. ძალიან პირველ რიგში, იმიტომ რომ წინ ელით ძალიან სახალისო საათნახევარი, ესე ვიტყოდი, დაუვიწყარი და არა მარტო ბავშვებს, არამედ მშობლებსაც. არ არის ეს მხოლოდ საბავშვო ფილმი, როგორც აღინიშნა, უფრო საოჯახო კომედია, რომელზე დასწრებაც და რომლის ნახვაც სიამოვნება იქნება მთელი ოჯახისთვის.